Ertadagi gibi oldu. Ertinay diye. Ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფელ ანდრიაწმინდაში მცხოვრებ ლევან და ირაკლი ინასარიძეებს თანდაყოლილი დაავადება კუნთთა პროგრესული დისტროფია აქვთ. ძმებს სხვისი დახმარების გარეშე გადაადგილება უჭირთ. Რამდენიმე წლიანი მკურნალობის მიუხედავად მათი მდგომარეობა თანდათან მძიმდება. ძალა არ არის, ძირითადად ძალა. Კუნთები არის. Მე უფრო ვარეს ეს უფრო მიჭესდა. ეს წელწად ნახავ რაც ამ ახალეკებთან დავდივართ. Ჩემსაც ცოტა შედეგი აქვს, მაგრამ ეს შედეგი ციკარგება, ახლა ვერ მივდივართ. 6 თვე არ ყოფილვართ არა და ყოველ მეორეთვეში უნდა ვიაროთ. ექიმთან ერთი ვიზიტისთვის ინასარიძეებს 1000 ლარი სჭირდებათ. ამბობენ, რომ თუ პერიოდულად მასაჟები არ გაიკეთეს, მდგომარეობა უფრო გართულდება. საჭიროა ვიტამინებიც, ორგანიზმი რომ არ დასუსტდეს. ოჯახმა შვილების მკურნალობისთვის ყველაფერი გაყიდა. ახლა მათი ერთადერთი შემოსავალი ძმების და 91 წლის ბებიის პენსიაა. Ოჯახსაც შეიძლება სახლის კი გქონდა ხალხში გავყიდეთ. აბას თუ მას გქონდა ისიც გავყიდეთ. ყველა სახლები ამოწურა ოჯახმა და აღარ აქვს ჩვენი მკურნალობის საშუალება. იმდენი საშუალება რა ქემში სამწამალია მამიტანოს გარო. ექიმისა დარჩეს წამალია მამიტანოს საშუალება არ გვაქვს. ინასარიძეები მეორე ჯგუფის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს განეკუთვნებიან. ლევან ინასარიძე ამბობს, რომ მათი მდგომარეობის გათვალისწინებით პირველი ჯგუფის სტატუსი ეკუთვნით. ამ შემთხვევაში მეტი შეღავათებით ისარგებლებენ. გვეკუთვნის, იმიტომ რომ ფაქტიურად არაფრის გაკეთება ჩვენ არ შეგვიძლია. ზივარ სახში და უნდა ყველაფერი უნდა მოგვიტანონ იმას ახლა ან მაგიდაზო დაჯდე, მაგიდასთან დაჯდე, ნორმალურად ის არ შეგვიძლია და. ადი ერთი, ადი ფეხზე, ადი. ეს დაავადება არასდროს არ განეკუთვნება და არც ხმურთელი გავხდები და ეს იქნება ასე და პირიქით უარესად და ინასარიძეებმა სტატუსის მისაღებად ჯერ ახალციხის რეფერალურ საავადმყოფოს მიაკითხეს, თუმცა უარი მიიღეს. შემდეგი კლინიკა იმედს. რატომ უთხრეს უარი ახალციხის საავადმყოფოში რამდენიმე დღიანი უშედეგო მცდელობის მიუხედავად სამხრეთის კარიბჭემ ვერ გაარკვია. კლინიკა იმედში კი განგვიმარტეს, რომ ორი ძმიდან ყველაზე რთული მდგომარეობა ირაკლის აქვს და ისრუნდებენ, რომ მომავალი თვიდან მას პირველი ჯგუფი მიანიჭოს. ინასარიძეები არ სოციალურ დახმარებას იღებენ. შემწეობა გადამოწმების შემდეგ შეუწყდათ. სამცხე-ჯავახეთის სოციალური მომსახურების ცენტრში ამბობენ, რომ აგენტი აღნიშნულ ოჯახს დამატებით შეამოწმებს. ძველი მეთოდოლოგიითა გადამოწმებული ოჯახი და წელს უკვე ივნისის მერე ყველა ოჯახი მოწმდება ახალი მეთოდოლოგიით და ეს ოჯახიც სხვებთან ერთად გადამოწმდება აუცილებლად შეივსება დეკლარაცია ახალი მეთოდოლოგიით. ძმებს ბავშვობიდან ბებია და მამაზრდიან. ბებია ამბობს, რომ დედამ შვილების დარც ვეღარ გაუძლო და თავი მოიკლა. ბავშვი მე გავზარდი, შინში მოკ მე გავზარდი. წლინახევისა იყო გულზე მაცო. და ბოდიში ჩემ შვილებთან სარელა მკერდა მოიღენდა და ღეჭენდა დედის მერე დედა რომ მომკვდა. ამ დედამ რომ გაიგორო ეს ბავშვები დავადებულები არიან. უნდა ვთქვა არ მინდა რომ ამათთან ვთქვა, მარა ნევრიულობე. ინევრიულა მე ასეთი შვილებ როგორნა უყურო თოკი ჩამო და ჩამოიხთუ ჩაკ აი ჩვენ სახლივი. ექიმების თქმით კუნთთა პროგრესული დისტროფია გენეტიკური დაავადება, რომელიც 3-4 წლის ასაკიდან ვლინდება. დაავადება არ იკურნება, მას მუდმივი სამკურნალო ღონისძიებები სჭირდება. აღნიშნული დაავადების გამო 30 წლის ასაკში ინასარიძეების ოჯახმა ერთი შვილი უკვე დაკარგა. შეძლებენ თუ არა ძმები მკურნალობის გაგრძელებას უცნობია. ირაკლის და ლევანის ერთადერთი იმედი ქველმოქმედი ადამიანების დახმარებაა.